მოსახლეობას, ვინც ქალაქ ბათუმში ცხოვრობენ, ვუტარებთ ტესტირებას, გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციას ვუკეთებთ და ვეხმარებით ინგალატორებს ვაძლევთ, აი საინგალაციო აპარატები არის და თუ დადებით შემთხვევაში თუ აღმოაჩნდათ 250 ლარიან პაკეტს გადავცემთ წამლების. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ახლანდელ ეპიდემიოლოგიურ ვითარებაში, ჩემი აზრით, იმისათვის, რომ დროულად იქნას გამოვლენილი ინფიცირებული პირები და საყოველთაოდ აღიარებულია, რომ გრიპის ვაქცინაცია ხელს უწყობს იმ შემთხვევაში, თუ დაავადდა შემდგომში პაციენტი კოვიდ, ადამიანი კოვიდით, კოვიდის უფრო მსუბუქ მიმდინარეობას.